ნუ მოკლედ 1918 წელი მთელი დედამიწა 11 ნოემბერს 11 საათზე და 11 წუთზე პირველი მსოფლიო ომის დასრულებას აღნიშნავს. კი, ძალიან სასიხარულოა, მაგრამ ჩვენს საქმეს უნდა მივხედოთ, რადგან იმავე წლის 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობას აღნიშნავს. 5 საათზე და 10 წუთზე ნოე ჟორდანიამ შემდეგი სიტყვები განაცხადა. ამ დღიდან ქვეყანა უკვე თავისუფალია და მშვიდობა ცუბებს დედამიწაზე, მაგრამ არა. 1918 წელს სომხეთი თავს დაესხა საქართველოს, თუმცა გენერალმა მაზმიაშვილმა მათ საბლატაო საქმე არ მისცა და სომხებს ისე სძლია, რომ ერევნის აღება შეეძლო, თუმცა ბრიტანეთის ბრძანებით მათ ცეცხლი შეწყვიტეს. ასევე მან დაიბრუნა აჭარა, რომელიც რუსეთმა ოსმალებს დაუთმო. იმავე წელს აფხაზეთში დენიკინის არმია შემოიჭრა, ხოლო მაზმიაშვილმა მათ სძლია და არა მარტო გაგრა აიღო, არამედ სოჭი და ტუაფსეც. ასე რომ საქართველო კვლავ ნიკოფსიიდან იწყებოდა. 1921 წელი, 25 თებერვალს წითელმა არმიამ თბილისი აიღო და 22 წელს საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკების კავშირს შეუერთდა. თუმცა ამ ორ წელიწადში ერთ-ერთმა მოღალატე ქართველმა სერგო ორჯონიკიძემ საქართველოს ისტორიული ტერიტორიები სხვა ქვეყნებს შემდეგნაირად მიჰყიდა, კერძოდ ტაუპლერჯეთისა და ლაზეთის ტერიტორიები ოსმალებს, ლორისა და ალავერდის ტერიტორიები სომხებს, სერეთ-კახეთის ტერიტორიები აზერბაიჯანს, ხოლო ტუაფსისა და დვალეთის ტერიტორიები საბჭოთა რუსეთს. ისტორია კიდევ არ დასრულებულა, რადგან 1922 წლის 4 მარტს შეიქმნა აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, რომელიც სამოკავშირეო ხელშეკრულებით დაუკავშირდა საქართველოს SSR-ს. 1921 წელს კი იგი აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკად გამოცხადდა. რაც შეეხება ოსეთის ავტონომიურ ოლქს, ჩვენ მოგვიწევს მე-18 საუკუნეში გადასვლა, რაზეც მომავალში ვისაუბრებთ. დაუბრუნდით მე-20 საუკუნეს. 1921 წელს 16 ივლისს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა შეიქმნა საქართველოს ტერიტორიაზე, ხოლო 1922 წელს 22 აპრილს ოსეთის ავტონომიური ოლქი წარმოიშვა. 1939-ში, როგორც ვიცით, დაიწყო მეორე მსოფლიო ომი, ხოლო 41 წელს კი გერმანულმა არმიამ საბჭოთა კავშირში შემოაღწია და საბჭოთა კავშირიც ამ ომში ჩაერთო. 42 წლისთვის გერმანულმა არმიამ კავკასიამდე მოაღწია. ამ პერიოდში კი ინგუშები გერმანელების მხარეს იბრძოდნენ, რის გამოც სტალინი განრისხდა და ყველა ინგუში გადაასახლა ცენტრალურ აზიაში. მათ ადგილზე კი ოსები და ქართველები დაასახლა. 43-ში სტალინი გარდაიცვალა, ხოლო 3 წლის შემდეგ ხრუშევმა ინგუშები მშობლიურ მხარეს დააბრუნა. ოსებმა თითქმის სახლებიც თან წაიღეს, ხოლო ქართველებმა კი მათ ყველაფერი კარგი დაუტოვა, საკვები თუ ტანსაცმელი. ამ ყველაფრით ჩვენ საუკეთესო მოკავშირეები გავიჩინეთ, ინგუშები. 1989 წელს საქართველოში 9 აპრილის აქცია მოხდა, ხოლო 2 წლის შემდეგ იმავე დღეს საქართველომ თავისუფლება მოიპოვა. 1992 წელს 14 აგვისტოს კი აფხაზეთის კონფლიქტი დაიწყო. ქვეყანაში სამოქალაქო ომი რომ არ მომხდარიყო, ეს პრობლემა თავიდანვე გადაიჭრებოდა და აფხაზეთის კონფლიქტი საერთოდ არ იქნებოდა. სამოქალაქო ომმა არა მარტო აღმოსავლეთით გამოიწვია დაძაბულობა, არამედ დასავლეთითაც, კერძოდ აფხაზთა კონფლიქტი. სწორედ ამიტომ 1992 წლის 14 აგვისტოს დილის 7 საათზე თენგიზ კიტოვანის ხელმძღვანელობით საქართველოს თავდაცვის ძალები აფხაზეთში შევიდა. ქართულ მხარეს პირველად შეეტაკნენ გულრიფშის რაიონში სოფელ მაჭარასთან. იმავე დღეს აფხაზებმა ტამიშის ხიდი ააფეთქეს. აფხაზები მარტო არ იბრძოდნენ, მათ შეუერთდნენ კაზაკები, ასევე კავკასიელ მთიელ ხალხთა კონფედერაცია და რუსი დაქირავებული მებრძოლები. საქართველოს და ინგუშებს კი ამ უზარმაზარ ვეშაპებთან მარტო უწევდათ ბრძოლა. 3 სექტემბერს მოსკოვში კონფლიქტის გადასაჭრელად ბორის ელცინისა და ედუარდ შევარდნაძის შეხვედრა გაიმართა. გადაწყდა, რომ 5 სექტემბერს კონფლიქტი შეწყდებოდა. ეს ასაც მოხდა, თუმცა ქართველმა ჯარმა გაგრის მუნიციპალიტეტში მოწინააღმდეგე და ერთი ჯარისკაცი ტყვედ დაიყვანეს. ნაკითხვაზე გაირკვა, რომ უახლოეს დღეებში გაგრა დაეცემოდა. ქართველებმა მას არ დაუჯერეს, იფიქრეს რაღაცას მიეძმოედებაო, თუმცა 5 ოქტომბერს 4-დღიანი ბრძოლის შემდეგ გაგრა მართლაც რომ აფხაზებმა დაიკავეს. გაგრის დაცემის შემდეგ აფხაზებმა ყურადღება სოხუმზე გადაიტანეს. 93-ში 16 მარტს გუმის მთაზე რუსულმა ავიაციამ ქართულ ბატალიონებს ცეცხლი გაუხსნა. ამ დღეს არტილერიამ დიდი როლი ითამაშა, აფხაზებმა უდიდესი დანაკარგი ანიჭადეს და სწორედ ამიტომ სეპარატისტებმა უკან დაიხიეს. მაგრამ
ისინი არ დანებდნენ. 2 ივლისს ოჩამჩირის მუნიციპალიტეტში აფხაზურმა მხარემ საზღვაო დესანტი გადმოსხა და ქართულ არმიას შეუტიეს. ქართველთათვის ეს შეტევა იმდენად მოულოდნელი იყო, რომ ამ პოზიციაზე ყველა მყოფი ქართველი ჯარისკაცი დაიღუპა. ასე 10 ივლისამდე აფხაზებმა დიდი ტერიტორიები აიღეს. 11 ივლისს კი სოხუმის გზა გახსნილი იყო. 27 ივლისს სოჩში მორი შეთანხმებას მოეწერა ხელი. რუსულ არმიას უნდა დაეტოვებინა აფხაზეთი, ხოლო ქართველებს კი ძიმე ტექნიკა და არტილერია უნდა გაეყვანათ სოხუმიდან. 1993 წლის შემოდგომა სროლის გარეშე დაიწყო. შეთანხმების თანახმად 1 სექტემბერს უკანასკნელი ტანკი ფუტში გადავიყვანეთ, ხოლო აფხაზებმა ამით ისარგებლეს. 16 სექტემბერს სოხუმში შეტევა დაიწყეს და მათ მხარი რუსებმაც დაუჭირეს ოხის ფუფლები. სოხუმზე იერიში მიიტანეს ზღვიდან, ხმელეთიდან და ჰაერიდან. 27 სექტემბრამდე ბრძოლა გაგრძელდა, თუმცა ქართულმა არმიამ ამას ვეღარ გაუძლო და სოხუმიც თან დაეცა. ქალაქის აღების შემდეგ სეპარატისტებმა მოსახლეობის არნახული ამოხოცვა დაიწყეს. მოკლეს ჟიული შარტავა, გურამ გაბისკირია და რაულ ეშბა, რომლებმაც გაქცევაზე უარი თქვეს და სიცოცხლის ბოლომდე აფხაზეთ საქართველოს ნაწილად მიიჩნევდნენ. ასევე მოკლეს მამა ანდრია ყურაშვილი. აფხაზები გარდაცვლილ ქართველებს თავს აცლიდნენ და მათგან ფეხბურთსა და პასობანას თამაშობდნენ. ასე რომ ომი დასრულდა სოხუმის დაცემით. ეს ტერიტორია რუსეთის დე-ფაქტო ქვეყნად იქნა აღიარებული. აფხაზები აკონტროლებდნენ ზღვის აფხაზეთს, ხოლო კოდორის ხეობა კონტროლის გარეშე იყო. 2500-ზე მეტი ქართველი აფხაზეთიდან ლტოლვილ დევნილი გახდა, ხოლო საქართველოში კი 90-იანები სუფევდა და 2001 წელს კი დაიწყო ოსეთის დაკარგვის საშიშროებაც. გაგრძელება იქნება.